მარწყვის 5 და ჟოლოს 2 ჯიში. ახალგაზრდა აგრონომი 3 ჰექტარზე გაშენებულ ნარგავებს სიამაყით უყურებს. ფერმერული საქმიანობა 1 წლის წინ დაიწყო. სხვადასხვა მცენარის მოვლის შესახებ კონსულტაციებს 5 წლის განმავლობაში გასცემდა. 26 წლის აგრონომი პირველი მოსავლის მოლოდინშია. ჩავალს უკვე მარწყთან მიმართებით დავიწყებთ 25 აპრილიდან. შევძლებთ რომ ბაზარს მივაწოდოთ. ხოლო დაახლოებით ივლისის ბოლოს უკვე ჟოლო იქნება მსხმოიარე. ჩვენ ისე გვაქვს დაგეგმილი მარწყვის და ჟოლოს მოვლა-მოყვანის ტექნოლოგიების გათვალისწინებით ის გენგეგმა, რომ სტანდარტულ ფაზაში, როდესაც ტურისტული ფაზა არის, მაშინ უკვე რეალურად ჰქონდეს ბაზარზე წვდომა და ბაზარს მივაწოდოთ ჯანსაღი პროდუქტი. საერთაშორისო სტანდარტების და თანამედროვე ტექნოლოგიების შესასწავლად თომას საზღვარგარეთ გაემგზავრა. დისტანციური სწავლების რამდენიმე პროფილური კურსიც გაიარა და სამშობლოში დაბრუნებულმა პრაქტიკული საქმიანობა დაიწყო. პროფესია აგრონომის არჩევა მეტწილად განაპირობებს ადამიანის სამომავლო პერსპექტივას. საკმაოდ კარგს მათ შორის. და თუ ადამიანები ჩათვლიან, რომ მათ შეუძლიათ აკეთონ ძალიან კარგი საქმე, ისეთი საქმე, სადაც დამშვიდდება ადამიანი. ერთგვარად ჩემთვის არის ეს თერაპია. რეალურად არის ძალიან დიდი თერაპია, იმიტომ რომ მოდიხარ მცენარეებს ესაუბრები მათ შორის მათ ენაზე, ვცდილობ რო ყოველ შემთხვევაში ყველას თავის ენაზე ვსაუბრო. ახალგაზრდა აგრონომი დღეს უკვე რამდენიმე ჰექტარზე გაშენებული სანერგე მეურნეობის მფლობელია. თომა ხალვაში თვლის, რომ აგრარული სექტორი დღეს დიდი გამოწვევების წინაშე დგას. მისი სამომავლო გეგმებიც სწორედ ამ გამოწვევებთან ბრძოლას უკავშირდება. მცენარეს სწორად მოუმი, სწორად მოიყვან, სწორად მიაწვდი ბაზარს, გექნება შედეგი. ყოველდღიურად ვცდილობთ 24 საათის განმავლობაში, რომ ჩვენს მიერ შექმნილი პროდუქცია, ჩვენს მიერ გაკეთებული პროდუქტი ვაქციოთ ერთგვარად საინფორმაციო მიმართულებით და ვანთავსებთ სხვადასხვა სახის საიტებზე, ტელევიზიებით და ვცდილობთ, რომ ახალგაზრდებს გაუჩინოთ მოტივაცია და ჩაერთონ ამ საქმიანობაში. სოფლის მეურნეობის განვითარება და სადემონსტრაციო ბაღები ყველა სოფელში ახალგაზრდა მეწარმეს ქვეყნის ეკონომიკის გადარჩენის ერთ-ერთ გზად მიაჩნია.